შენკი არა, მე ვარ ვენახი, ფოლადის მტევნებს ვაჩხრიალებ ჩადეს ხეულზე, ენისელი ვარ, რქაწითელი და კარდენახი, ყურძნის ტევრი ვარ, საწნახელში გამოწყდეული. Კარგად შემხედე! შენკი არა, მე ვარ ვენახი, სურები გავცურე, რომ დამედგა თავზე გვირგვინი, სტროფებს ვაფეთქებ, როგორც ნაღმებს ვისური ხელაღმა არცდება მიზანს ცეცხლოვანი ჩემი სიტყვები. Ორი დამიგდე, შენკი არა, მე ვარ ვენახი, ფოლადის მტევნებს ვაჩხრიალებ ჩადეს ხეულზე, სისხლივით მძიმე, საფერავი და კარდენახი. ხორძნის ღმერთი ვარ, საწმახელში გამოწყდებული.